1999 წლის 14 ნოემბერი იყო. შემოდგომის სუსხიანი დილა გათენდა. ართურის სკოლაში მიდიოდა. ის მე-10 კლასელი იყო. მოკლედ ართურის შესახებ. მას ერთი ძმა და ერთი და ჰყავდა. ძმა მასზე 2 წლით უფროსი. დაიკო კი მხოლოდ 4 წლისა იყო. მშობლები ახალგაშორებულები იყვნენ. მამა თვეში ერთხელ მოდიოდა სახლში ძალიან ნასვამი და სახლში შეშვებას ითხოვდა. ამ დროს დედა ვალდებული იყო პოლიციაში დაერეკა და ძალის გამოყენებით მოეშორებინათ იგი ოჯახისგან. ამის შედეგად უკვე რამდენჯერმე საკმაოდ დიდი ჯარიმის გადახდა მოუწია მამაკაცს. დედა სარა ერქვა. ალკოჰოლიკ და მოძალადე მამას კი არნოლდი. იმ დილას განსაკუთრებული არაფერი მომხდარა. არც განსაკუთრებულ ხასიათზე არ გაუღვიძია ახალგაზრდა ართურს. მისთვის ჩვეული იყო უხასიათოდ გაღვიძება და გრძნობა თითქოს რაღაც ძალიან ნაკლია, მაგრამ მან არ იცოდა რა იყო ეს. სამზარეულოში ჩასვლისას ეგრევე შეაწუხა პატარა დაიკო სტირილმა და მისი უფროსი ძმის გაუთავებელმა ბუზღუნმა. დედა როგორც ყოველთვის ცუდ ხასიათზე იყო. გასაკვირიც არ არის, როცა მოძალადე და ალკოჰოლიკ ხმარ სახლიდან გააგდებ და არც შვილები არიან მაინც და მაინც საოცნებონი, დილით კარგ განწყობაზე გაღვიძება ძალიან რთულია. ართურ, დაჯექი მაგიდასა და ჭამე. არ მშია, უპასუხა საუზმით აშკარად უკმაყოფილო ბიჭუნა. დედამის ხმა აღარა მოუღია. მიჩვეული იყო დილით მის მიერ მომზადებულ საუზმეზე უარის თქმას. ეს უკვე სიახლეს აღარ წარმოადგენდა. სკოლისაკენ მიმავალ ძმებს ავტობუსმაც გაასრო და ართურმა და ჯონათანმა გზა ფეხით გააგრძელეს. ვერ ვიტან ჩემს ცხოვრებას, დაიწყო ჯონათანმა. აღარ შემიძლია ყოველ ღამით იმის გააზრება, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება მამა დაბრუნდეს და რაღაც საშინელება ჩაიდინოს. უკვე დამამთავრებელ კლასში ვარ და ისიც არ ვიცი სკოლის შემდეგ რას ვაპირებ. სწავლის გაგრძელებას უნივერსიტეტში თუ კოლეჯში ჩაბარებას. იქნებ რაიმე ხელობას მივყო ხელი. სულ ერთია რას და როგორ გააკეთებ. სამყარო ამით არ შეიცვლება, უპასუხა ართურმა, თან ისეთი ხმით, რომ აშკარად ეტყობოდა, რომ მართლა ფეხებზე ეკინა მისი ძმა, რას გააკეთებდა. ჯონათანს არაფერი აღარ უპასუხია. მიჩვეული იყო მისი ძმის მსგავს დამოკიდებულებას. მართალია არ ესმოდა, რატომ და რანაირად ცხოვრობდა ასე მისი ძმა. მას ხომ არაფერი არ აინტერესებდა ამ დედამიწაზე, მაგრამ მაინც არაფერი უპასუხა. ინანა კიდეც რომ საერთოდ საუბარი დაიწყო. სკოლაში მისვლისას ბიჭების გზა გაიყო. ჯონათანი იქვე მდგარ მეგობრებს შეუერთდა. ართურისგან განსხვავებით მას მეგობრები ჰყავდა, ხოლო მის მეგობრებს წარმოდგენაც არ ჰქონდათ, როგორი დასტრესილი და განადგურებული გამოდიოდა სახლიდან უფროსი ძმა. მის სახეზე მხოლოდ ხიმილს დაინახავდით, როცა მეგობრების წრეში ხვდებოდა. თითქოს სხვა ადამიანი ხდებოდა, როცა იმ დაწყევლილი სახლიდან გამოდიოდა. ამ დროს სარის ხმა გაისმა. ორშაბათი დღის პირველი გაკვეთილი იწყებოდა და სკოლის ეზო მალევე დაცარიელდა. ეზოში მხოლოდ ართურიღა დარჩა. მარტო მდგარი დიდი ჭადრის ხის ძირში მარჯვენა ხელში ლურსმანი ეჭირა და მარცხენა ხელის საჩვენებელი თითის ფრჩხილში ნახევრამდე ჰქონდა გარჭობილი. სისხლის დიოდა, მაგრამ ტკივილს არ გრძნობდა. არაფერს არ გრძნობდა, მხოლოდ რაღაც უცნაური, დაუოკებელი და ყოვლის მომცველი სურვილი. სურვილი რაღაცისა, რაც ჯერ თვითონაც არ იცოდა. ართურის სამზარეულოში იდგა. ციცივი აწუხებდა, მაგრამ ამას ყურადღებას არ აქცევდა. პური საჭრელი დანა ეჭირა მარჯვენა ხელში. მასზე კი ნელ-ნელა, ჯერ კიდევ ახალი, თბილი სისხლის წვეთები ჩამოდიოდა. გრძნობდა რომ შეივსო ეს სიცარიელე მასში, რაც ამდენი ხანი აწუხებდა. მიხვდა რომ ნახა ის რაღაც, რაც ამდენი ხანი აკლდა. 14 ნოემბრის სკოლის გაკვეთილები დამთავრდა. ბიჭები სახლში წავიდნენ. ამინდი გაუარესდა. ქარი უფრო ძლიერი გახდა და შორს შავი, ავისო მასწავლებელი ღრუბლები გამოჩნდა, რომელიც მინისოტის ქალაქ რიჩფილდს არაფერს კარგს არ უქადდა. დადგა საღამო. პილსბურგის ქუჩის მაცხოვრებლებმა სახლებში შუქები აანთეს და მშვიდად აპირებდნენ საღამოს გატარებას. მალე 9 საათი შესრულდებოდა და იწყებოდა ყველასთვის საყვარელი შოუ ნიუ-იორკის პოლიცია, მაგრამ არავის წარმოედგინა, რომ ახლომდებარე სახლში მცხოვრები ოჯახის ცხოვრება მალე სამუდამოდ შეიცვლებოდა. რაღა ოჯახის, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მთელი მინისოტის შტატის მაცხოვრებლებს მალე შეძრავდა საზარელი ამბავი,
რომელიც რამდენიმე წუთში დატრიალდებოდა. 9 საათი შესრულდა. რამდენიმე წუთში წყნარი ქალაქის წყნარი ქუჩის მყუდროება წითელი მუსტანგის გაცხოვლებულმა ხმამ დაარღვია. ავტომობილი ნომერ 37 სახლთან გაჩერდა. მანქანიდან დაახლოებით 45 წლის მამაკაცი გადმოვიდა. საკმაოდ ზორბა იყო და ამიტომ ძლივს მოახერხა გადმოსვლა. აშკარად ნასვამი იყო. ამას მალევე შეატყობდით. სიარული ძალიან უჭირდა და აგრესიულად იქცეოდა. სწრაფად აირბინა კიბის საფეხურები და გამეტებით დაწყო კარს მუშტი. სარა, კარი გააღე, ვიცი სახლში ხარ, კარი გააღე. კიბეზე სწრაფი ნაბიჯების ხმა გაისმა. აშკარად მეორე სართულზე ვიღაცაებმა აირბინეს. კართანაც გაისმა ხმა. დაკეტილი კარი მეორე საკეტითაც გადაკეტეს. არნოლდ, წადიგთხო, თორემ ვალდებული გავხდები ისო პოლიცია გამოვიძახო. ისევ წაგიყვანენ და ჯარიმის გადახდა მოგიწევს. ვერ ეღირსები ბავშვებს, ვერ ეღირსები სახლში შემოსვლას. არა, ამჯერად ეს აღარ გამოგივა. არნოლდი კარს მოშორდა და თავისი ავტომობილის საბარგული გაახო. საბარგულიდან კი დიდი ნაჯახი ამოიღო. ერთ მომენტში ფეხი წაუბორძიგდა და კინაღამ ნაჯახით შიგნეულობა გამოიყარა, მაგრამ გადარჩა. ისევ სწრაფად აირბინა საფეხურები და მთელი ძალით მოიქნია ნაჯახი. ნაჯახი კარის სახელოს ჩამოარტყა და უმალ მოწყვიტა. ამ დროს მეორე სართულზე პატარა ლიზის სული შემძვრელი ტირილი გაისმა. ჯონათანი ცდილობდა მის დამშვიდებას, თუმცა თვითონაც ძალიან ნერვიულობდა და არ იცოდა რა გაეკეთებინა. ამ დროს კარს ნაჯახი მეორეჯერ მოხვდა და კარი თითქმის გაიღო. სარა უკვე ტელეფონზე რეკავდა, მაგრამ ხვდებოდა რომ დრო აღარ იყო. ერთი დარტყმაც და კარი გაიღო. სარა, ტელეფონი დააგდე, რომ გპირდები ნაჯახს პირდაპირ შუფრში გაგარტყავ. სარა შეშისგან ტელეფონი დაუვარდა. არნოლდი იმას მივარდა და სახეში შემოარტყა. რა გეგონა, როდემდე შეძლებდი დამალვას? შეიგნე სარა, ჩვენ ერთმანეთისთვის ვართ შექმნილები და ვერაფერი დაგვაშორებს. არა, მეზიზღები, შენის აღარ ხარ ვინც მიყვარდა. მეორე სართულზე ლიზის გაჩერება უკვე შეუძლებელი იყო. ჯონათანი ფეხზე წამოდგა. ამ ყველაფერს ბოლო უნდა მოუღო. თავის გაკეთებას აპირებ. კითხა ართურმა თან ისე რომ მის ტონში აშკარად ჩანდა, რომ ეს ყველაფერი მისთვის სულ ერთი იყო. როგორ შეგიძლია იყო ასეთი გულცივი? სულ არ განაღლებს რაც ახლა დაბლახდება, ხო? საერთოდ არა, უთხრა ართურმა და კედლის მხარეს გადაბრუნდა. ჯონათანს პასუხი აღარ გაუცია. ადგა და ოთახიდან გავიდა. კიბეზე ჩუმად ჩასვლა დაიწყო. რამდენი ხანი აპირებდი ჩემგან ბავშვების დამალვას? მათ შენგან სულ დავიცავ. ამ დროს არნოლდმა სარას თმაში ხელი მოკიდა და მოიქნია. ქალი მაგიდა შეეჯახა და გადააყირავა. ჯონათანი შოკში იყო იმისგან რაც დაინახა, თუმცა გზა მაინც გააგრძელა. დედამის თვალი გაუსწორა, თუმცა მამამისი მას ვერ ხედავდა. დაინახა როგორ დამალა დედამისმა პატარა ბასრი დანასახელოში. მამა, ოჰ ჯონათან, ჩემო უფროსო ვაჟო, მოდი ჩემთან. არნოლდმა ნაჯახი კარადეს მიაყუდა. დედა, როგორ ხარ? არ მიუახლოვდე მამა შენს, ის მთვრალია. გაჩერდი დედაკაცო. არნოლდმა ესო თმაში წვდა სარას. ის იყო უნდა მოექნია, რომ ქალმა დანა მარჯვენა ხელის მაჯაში გაუყარა. გაისმა ენით აღუწერელი ღრიალი. კაცმა ქალს ხელი გაუშვა და წაბარბაცდა. ნაჯახს წვდა და გაცოცხლებულმა ქალს მოუქნია. ნაჯახმა ჰაერში ორი სრული ბრუნი გააკეთა და სარას თავში ღრმად შევიდა. მისი თავი თითქმის ორ ტოლ ნაწილად გაიყო. სისხლით მოისვარა მთელი სამზარეულო და ცივ მეტლახზე გაისმა საშინელი ხმა. ერთდროულად ძვლისა და ცივი მეტალის დავარდნისა. ჯონათანი გაფიქრებული იდგა. მის თვალწინ ისედაც დანგრეული ცხოვრება ბოლომდე გადატრიალდა. უცებ ყველაფერი გაქრა, აორთქლდა და დაიმსხვრა. დაიმსხვრა პატარ-პატარა ნაწილებად. მან იცოდა, რომ ამ ნაწილებს ვერასდროს ვეღარ გაამთელებდა. ვერ ხვდებოდა რა უნდა გაეკეთებინა. ჯონათან, მოდი ჩემთან. ყველაფერი კარგად იქნება. დედამ ცოტა უნდა დაისვენოს, უთხრა არნოლდმა და მისკენ გაიწია. ჯონათანი ადგილს მოწყდა, მაგრამ ფეხი ძირს დავარდნილ ჭიქაზე დაუწდა და წაიქცა. არნოლდი მას წვდა. რაო, სად გარბი ხარ? არ გიხარია მამიკო სახლში დაბრუნება. მას ხელში დანა ეჭირა, რომელიც მაჯიდან გამოიღო და სულ სისხლიანი იყო. არნოლდი სავარძელში ჩაჯდა. ბალიში გადაატრიალა, რომელსაც სარას სისხლი ესხა და ჯონათანი მუხლებში ჩაისვა.
ჩაიხუტა და იცინოდა ისე თითქოს დემონი ჩაუსახლდა, იცინოდა და არ ჩერდებოდა. სადღაც შორს პოლიციის სირენის ხმა გაისმა. ალბათ მეზობლებმა დარეკეს ხმაურზე. სიცილი უეცრად შეწყვიტა. ჯონათანს თავიდან გაუკვირდა. სიცილის ასე უოცარი შეწყვეტა. მალე კი კისერზე ბლანტი, თბილისი თხე იგრძნო. მამას მოშორდა. გაუკვირდა, რომ წინააღმდეგობა არ გაუწყებია. ოდნავ გამოიწია და დაინახა, რომ მამამის ხელი ჰქონდა გამოჭრილი. მამაკაცის ზურგს უკან კი მისი უმცროსი ძმა ართური იდგა დიდი ფულის დანით ხელში. მასზე კი ნელ-ნელა ჯერ კიდევ ახალი, თბილი სისხლის წვეთები ჩამოდიოდა. გრძნობდა, რომ შეივსო ის სიცარიელე მასში, რაც ამდენი ხანი აწუხებდა. მიხვდა, რომ ნახა ის რაღაც, რასაც ამდენი ხანი ეძებდა. ართურ, ეს საჭირო იყო. მიხურული კარი პოლიციის ორმა აგენტმა გააღო. ისინი შოკში იყვნენ დანახულისგან. დედა სამზარეულოში თავგამყოფილი ეგდო, ჯერ კიდევ თავში ნაჯახით. მამაკაცი ხელგამოჭრილი უსულოდ იჯდა სავარძელში. მოშორებით იდგა ერთი ბიჭუნა, ხოლო სავარძლის უკან იდგა მეორე ბიჭუნა დიდი პურის საჭრელი დანით ხელში, რომელზეც სისხლის წვეთები ნაზად ჩამოდიოდა. ართურისთვის ყველაფერი სულ ერთი იყო. მან მოახდინა თავის რეალიზება და ეს იყო მთავარი. მან გააკეთა ის, რისთვისაც იყო შექმნილი. აბას გრძნობდა. იმ ღამეს 1999 წლის 14 ნოემბერს მთელი მინისოტის შტატი შეძრა ამ საზარელმა მკვლელობების სერიამ. ყველაზე საშინელი კი ის იყო, რომ სამართალდამცავებმა მეორე სართულზე 4 წლის ბალიშით გაგუდული ლიზი იპოვეს. როგორც ჩანს, ართურმა ნერვიულობისას პატარის გაჩერება ვეღარ შეძლო და ნერვებმა უმტყუნა. ის გაგუდა. შემდეგ ჩამოვიდა სამზარეულოში, თუ როგორც დაკითხვისას თქვა მამამისი მოკლა, მხოლოდ იმიტომ, რომ ის პირველი შეხვდა. წარმოდგენაც კი მიჭირს რა ამბავი დატრიალდებოდა პირველი, რომ ჯონათანი შეხვედროდა, ან სამართალდამცავებს ცოტა რომ დაეგვიანებინათ. საბოლოო ჯამში ჯონათანი ბავშვთა თავშესაფარში გადაიყვანეს. იქ ყოფნა რამდენიმე თვე მოუწევდა, სანამ სრულწლოვანი გახდებოდა, ხოლო მისი 16 წლის ძმას ბრალი დაუმტკიცეს და თავიდან ციხეში, შემდეგ კი სულიერად დაავადებულების თავშესაფარში გაანწესეს. იმ შემთხვევის შემდეგ ჯონათანი 3 თვეში გამოვიდა არასრულწლოვანთა თავშესაფრიდან და წინ რეალური პრობლემები დახვდა. საიდან ეშოვა ლუკმა პული, სად ემუშავა, სად ეცხოვრა, მაგრამ ერჩივნა გარეთ ყოფილიყო ასე უქონელი, ვიდრე კიდევ ერთი დღე მაინც გაეტარებინა თავშესაფარში. იქ ყველა მას უყურებდა, ყველა მასზე და მის ოჯახზე საუბრობდა. თუ არ საუბრობდნენ, ისეთი თვალებით უყურებდნენ, რომ ალბათ ლაპარაკი სჯობდა. ბევრჯერ არ იმჩნევდა გამოხედვებს, თუმცა მათ მაინც გრძნობდა. თავიდან რამდენიმე თვე ძალიან გაუჭირდა, თუმცა არ გადყდა. არ მიუმართავ სახელმწიფო სერვისებისთვის და თავიდან ერთ-ერთ კაფეში მუშაობდა მიმტანად. მოგვიანებით კი მასტერშეფის დამხმარედ დაიწყო მუშაობა. დრო გადიოდა, იხვეწებოდა, ვითარდებოდა და ცხოვრებას ალღოს უღებდა. გავიდა წლები და შეიძლება ითქვას, რომ კარიერაც ააწყო. უკვე ბინასაც ქირაობდა და მალე ყიდვასაც აპირებდა. მეგობარი გოგონაც გაიჩინა და ცხოვრება თავის ჩვეულებრივ კალაპოტს დაუბრუნდა. რა თქმა უნდა, ხშირად ახსენდებოდა წარსული. სიზმრებში თავს ახსენებდა საკუთარი ძმა, მაგრამ ამ ყველაფერზე თვალს ხუჭავდა. დადიოდა ფსიქოლოგთან და ხალხსაც ნელ-ნელა ავიწყდებოდა ის, რაც მოხდა 1999 წელს. ნაკლებად გრძნობდა გამოხედვებს ქუჩაში, სამსახურში და სხვაგან. უკვე 1996 წელი იყო და მალე 25 წელს გახდებოდა. ბინა იყიდა, უკვე ავტომობილიც ყავდა, მეუღლეც და მალე ბავშვსაც ეულდებოდნენ. ზოგჯერ როცა იხსენებდა, არ ჯეროდა, რომ ის რაც თავს გადახდა რეალობა იყო. ბედნიერი იყო, დიახ, ბედნიერი იყო იმით, რომ გადარჩა, რომ შეძლო, დაივიწყა და გააგრძელა ცხოვრება. ამას დიდი ძალა სჭირდებოდა. 1996 წლის 14 ნოემბერი გათენდა. იმ შემთხვევიდან ზუსტად 6 წელი იყო გასული. ჯონათანი სამზარეულოში გამოვიდა და მეუღლისთვის საუზმის მზადება დაიწყო.
ამ დროს სარა შემოუერთდა და სევდიანი, თუმცა ჩაფიქრებული ხმით კითხა მეუღლეს. ჯონათან, დღეს წლისთავია, ისევ მიდიხარ სასაფლაოზე? რა თქმა უნდა, დედაჩემის და ჩემი დის სასაფლაოზე უნდა გავიდე აუცილებლად. კარგი, გასაგებია. ამ წელს მაინც რომ წამოვიდე შენთან ერთად შეიძლება? არა, მარტო უნდა წავიდე. იქნება ამიხსნა. რას ნიშნავს მარტო სასაფლაოზე სიარული ყოველ წელს? გაბრაზდა გოგონა. ისინი ჩემი ოჯახის წევრებიც გამოდიან. გასაგებია, სარა, მესმის და მადლობელი ვარ, რომ ასე ზრუნავ ჩემზე, მაგრამ შენ ვერ გამიგებ. მე იქ მარტო უნდა წავიდე. მარტო მინდა მისვლა. ამისთვის მაქვს რაღაც მიზეზები. სხვა დღეს ერთად წავიდეთ. დღეს კი აუცილებლად მარტო უნდა წავიდე. სარა სათქმელი აღარაფერი დარჩა. მეუღლეს დაეთანხმა და მაგიდას მიუჯდა. ჯონათანმა ჩაიცვა და მაგიდიდან ავტომობილის გასაღები აიღო. გარეთ გავიდა და ირგვლივ მიმოიხედა. იმ მომენტში მზე ანათებდა, მაგრამ შორს ძალიან შავი ღრუბლები დაინახა. ხვდებოდა, რომ მალე ამინდი გაფუჭდებოდა, როგორც იმ დღეს, მაშინ. დაახლოებით 1 საათში უკვე სასაფლაოს ჭიშკარს მიადგა. ფეხის კვერით შეაღო კარი და დედამისის სასაფლაოსკენ გაეშურა. ის ყოველ წელს მოდიოდა აქ. ყოველი წლის 14 ნოემბერს მარტო მოდიოდა და ელოდა. თვითონაც არ იცოდა რას ელოდებოდა და რისი იმედი ჰქონდა. მალე საფლავთან იდგა. უყურებდა დედამისის გახიმებულ სახეს და იხსენებდა როგორი იყო ბავშვობა. მის დასად შეხედა. უჭირდა მისი სახის დეტალების გახსენება და ამიტომ უყურებდა მარმარილოს შავ ქვაზე გამოსახულ ფოტოს. უცებ შორს გაიელვა და მალე ძალიან ხმამაღალი ჭექაც გაისმა. რამდენიმე წამში კი ისეთი წვიმა წამოვიდა, გეგონებოდათ ვიღაცა მორკანიდან წყალი მოუშვაო. სასაფლაო მთაზე მდებარეობდა. უფრო სწორად რომ ვთქვათ, მთელი მთა სასაფლაოებით იყო დაფარული. ბევრი მათგანი მიტოვებული და ბალახით იყო დაფარული, თუმცა არა ჯონათანის დედის და დის სასაფლაო. უეცრად ჯონათანმა იგრძნო, რომ მას სულს უკან ვიღაც უყურებდა, ვიღაც უცნობი და ამავდროულად ძალიან ნაცნობი. სხეულით იგრძნო რაღაც ძველი, საყვარელი და ამავდროულად საზარელი და საძულველი. სწრაფად შემოდრიალდა და დაინახა მასზე მაღალი სილუეტი. უცნობს შავი საწვიმარი ეცვა. სახე კარგად არ უჩანდა. თითებზე კი წყალი ნაკადით ჩამოდიოდა. ირგვლივ მხოლოდ წვიმის ხმა ისმოდა. გამარჯობა ძმაო. ჯონათანმა თუ ცხოვრება გააგრძელა და თავისი ადგილი იპოვა საზოგადოებაში, ართურთან დაკავშირებით საქმე ცოტა რთულადაა. თავიდან ის მოათავსეს მინისოტის ფედერალურ ციხეში. მოგვიანებით კი, მას შემდეგ რაც მან მძიმე ფიზიკური ზიანი მიაყენა ერთ-ერთ პერსონალის წევრს და რამდენიმე პატიმარს, მის საქმეს მეორჯერ გადახედეს და კალიფორნიის შტატის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც მას დარჩენილი ცხოვრება უნდა გაეტარებინა. იმ წლების განმავლობაში, როცა ის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში იმყოფებოდა, ის სულ თავის პალატაში იყო. წარმოიდგინეთ, წლების განმავლობაში მხოლოდ 4 კედელს უყურებდა. საკვებს კარის ქვემოდან აწვდიდნენ. პატარა ცარიელი ადგილი იყო დარჩენილი, საიდანაც ასევე ჰაერი შედიოდა. პალატას არ ჰქონდა ფანჯარა, არც განათება. პალატაში იყო მხოლოდ ერთი რკინის საწოლი. შუქი კი მხოლოდ დღის ერთ მონაკვეთში, ისიც რამდენიმე საათით აღწევდა. კარის იმ ცარიელი ნაწილიდან, საიდანაც მას საკვებს აწვდიდნენ. 1996 წლის ნოემბრის დასაწყისში ფსიქიატრიულის დირექტორთან მივიდა განცხადება, რომ სახელმწიფო ითხოვდა ართურის გადაყვანის ორგანიზებას მის მშობლიურ შტატში, სადაც მოხდებოდა მისი საქმის ხელმეორედ განხილვა, რათა ენახათ, გაუმჯობესდა თუ არა მისი მდგომარეობა, რათა ისევ ციხეში გადაეყვანათ. მოსმენა 15 ნოემბერს იყო დაგეგმილი, დღის პირველ ნახევარში. ამიტომ მისი ტრანსპორტირება უნდა მომხდარიყო 14 ნოემბერს, დილით ადრე. ამის შესახებ ართურს ამცნობეს. მას პასუხი არ გაუცია.
საპასუხოდ მხოლოდ კისერი გაატკაცუნა ავის მომასწავლებლად. 1996 წლის 14 ნოემბერს ფსიქიატრიულის ჭიშკართან ფურგონი გაჩერდა. ფსიქიატრიულის დაცვის ორმა წევრმა ართურის კარი გააღეს. მისი კარი წლების განმავლობაში არ გაღებულა. ართური ზურგით იჯდა და უკან არც მოუხედავს. შეშლილო, შემოვდივართ, უთხრა დაცვის თანამშრომელმა და პირველი ნაბიჯი გაუბედავად გადადგა პალატაში. ართურს მიუახლოვდა და ხელებზე ეგრევე ბორკილები გაუკეთა. შემდეგ ძალის გამოყენებით ააყენეს და გასასვლელისკენ გაიყვანეს. გზად სხვა პაციენტების პალატებს ჩაუვარეს. მისი დანახვისას ყველა იმალებოდა და საზარლად ხმუოდა. ერთ-ერთმა პაციენტმა მოაძახა: ართურ, ეს შენი შანსია, მსოფლიო შენია. ართურმა შეუმჩნევლად ჩაიღიმა. ის ავტომობილის უკანა ნაწილში შესვეს. მასთან დაჯდა დაცვის თანამშრომელი, მეორე კი საჭეს მიუჯდა. ისიც იყო უნდა დაწრულიყვნენ, რომ მთავარი შესასვლელიდან ფსიქიატრიულის დირექტორი გამოვიდა და მძღოლს მიუახლოვდა. ძალიან ფრთხილად იყავით. ის იმაზე მოხერხებულია, ვიდრე თქვენ შეგიძლიათ რომ წარმოიდგინოთ. ჩასვლამდე 1 საათით ადრე დაგირეკავთ. 3 საათი გავიდა მას შემდეგ, რაც ფურგონი გავიდა ფსიქიატრიულის ეზოდან. დაცვის თანამშრომელი, რომელიც ართურთან ერთად იჯდა ფურგონის უკანა მხარეს, ხმას არ იღებდა თავიდან, თუმცა მალე ძალა მოიკრიბა და პირველი კითხვა დაუსვა: ჰეი შენ, საუბარი მაინც გახსოვს? ავის მომასწავლებელი სიჩუმე იყო პატარა დახურულ სივრცეში და ართურმა ჩასესხლიანებული თვალებით შეხედა კაპიტულ ახალგაზრდას. მან ეგრევე ხმა გაკმინდა და ისევ ტელეფონს ჩააშტერდა. უცებ ავტომობილმა დიდ ღრმულში ჩაარტყა უკანა ბორბალი და ართურიც და მის გვერდით მჯდომიც ჰაერში შეხვდნენ. ართურმა ტანით მისკენ გადაიწია და მის ზემოთ მოექცა. დაცვის თანამშრომელმა ყვირილიც კი ვერ მოასრო, ისე გამოგლიჯა ყელი კბილებით ფსიქოპატმა და მიაფურთხა ფურგონის პანჯარას. საცოდავი ბიჭი იწვა და ხმას ვერ იღებდა. ხელებით ეჭირა ჭრილობა, მაგრამ ხვდებოდა, რომ ამას აზრი არ ჰქონდა. მალე კი გონებაც დაკარგა. ართურის ასწრაფოდ მივიდა ცხედართან, გასაღები უკანა ჯიბიდან ამოაცალა და ხელები გაინთავისუფლა. არ ჯეროდა, რომ ის თითქმის თავისუფალია. შეცდომის დაშვების დრო არ არის. გადაწყვიტა დაოლდებოდა მომენტს, როცა მძღოლი ავტომობილს შეაჩერებდა შესვენების მიზნით. 1 საათი გავიდა კიდევ გაჩერების გარეშე და ართურმა იგრძნო, რომ ავტომობილმა სიჩქარეს უკლო. ბოლოს კი სულ გაჩერდა. წინა კარი გაიღო და მძღოლი გადმოვიდა. ადამ, როგორ ხარ მან შიგნით? დააბრახუნა ავტომობილის კარზე, მაგრამ პასუხი არავინ გასცა. ადამ, გესმის ჩემი ხმა? ართური კართან მაქსიმალურად ახლოს მივიდა. კარის გაღების ხმა გაისმა. სახელური ჩამოიწია და კარი ჯერ ბოლომდე გაღებულიც არ იყო, რომ ართური ეგრევე შეახტა დაცვის თანამშრომელს და წამებში მასაც ბოლო მოუღო. ავტომობილიდან გადმოვიდა და ირგვლივ მიმოიხედა. შუა ტრასაზე იყო გაჩერებული, აღარ დააყოვნა. ცხედრები ფურგონის საბარგულში შეყარა, საჭესთან დაჯდა და გზა გააგრძელა იმ მიმართულებით, საითაც მიდიოდა. დღეს განსაკუთრებული დღე იყო. სუსტად 6 წლის წინ მოხდა გარდამტეხი მომენტი მის ცხოვრებაში. მშობლიურ შტატამდე 1 საათის გზაღა იყო დარჩენილი და წინათგრძნობა ჰქონდა, სად უნდა ეპოვა მისი ოჯახის ბოლო წევრი, მისი ძმა. ის დარწმუნებული იყო, რომ ჯონათანი სასაფლაოზე გავიდოდა ამ დღეს. ივარაუდა, რომ მისი დედა და დასაფლავებულები იმ სასაფლაოზე იქნებოდნენ, სადაც მათი ბებია ესვენა და პირდაპირ მისკენ წავიდა. მალე ჭიშკარს მიადგა, კარი ფეხით შეაღო, გვერდით საწვიმრები ეკიდა, შავი არჩია და გზას გაუდგა. მაქსიმალურად ჩუმად და შეუმჩნევლად უნდა ემოქმედა. რამდენიმე ასეული მეტრის გავლის შემდეგ მიაგნო ადგილს, რომლისკენაც ასე ისწრაფოდა. სასაფლაოსთან მდგარი მამაკაცი დაინახა, ზურგის მხრიდან და მიხვდა, რომ საკუთარ ძმას უყურებდა. მიუახლოვდა მას და შეჩერდა. გულის ცემა აუჩქარდა. ვერ ხვდებოდა ეს რა გრძნობა იყო. უნდოდა შემოეხედა. დაენახა, რომ ართურმა შეძლო და თავი დააღწია ტყვეობას. რატომ არ იხედებოდა?
რატომ ვერ გრძნობდა, რომ ის აქ არის? უცებ ჯონათანი შემოდრიალდა და გაშეშდა. ართურს უყურებდა. მას კი შავი კაპიშონი ეხურა. ირგვლივ მხოლოდ წვიმის ხმა ისმოდა. გამარჯობა ძმაო. გამარჯობა ძმაო, მიესალმა ძმას ართური. ჯონათანს ტანში გაცრა. ახლა მიხვდა რა უცნაური გრძნობა წაწუხებდა, როცა ხვდებოდა, რომ ვიღაც უთვალთვალებდა. ვიღაც ნაცნობი და ამავდროულად უცნობი. ეს მისი ძმა იყო. ართურ, აქ როგორ? ხმა უკანკალდა ჯონათანს. ის ხომ ამდენი ხანი ელოდა ამ შეხვედრას. დამშვიდდი ჯონათან. რა იყო ძმასთან საუბარი და გავიწყდა? ბოროტად ჩაიცინა ართურმა და ამ დროს ისევ გაიელვა. შორიდან პოლიციის სირენების ხმა გაისმა. როგორც ჩანს, უკვე ეძებდნენ ართურს და დიდი დრო არ იყო დარჩენილი, სანამ მიაგნებდნენ. მე უბრალოდ ცოტა თავისუფლება მინდოდა. თან მინდოდა ჩვენი ოჯახის სასაფლაო მენახა. გზაში ცოტაც გავერთე. ეხლა კი ალბათ ისევ უკან დამაბრუნებენ. ჯონათანი იდგა და ხმის ამოღება არ შეეძლო. მის გონებაში არეულობა იყო. ართური ამდენი წლის შემდეგ მის წინ დგას და მას შეუძლია გაანადგუროს ბოროტება, რომელმაც მის ძმაში დაისადგურა. არა, შენ არსად არ წახვალ, ამ დღეს დიდი ხანი ველოდი. დაიღრიალა ჯონათანმა და ართურს შეახტა. ძმები მთის ტალახიან ფერდობზე დაგორდნენ. არემარის დრო გამოშვებით ანათებდა ელვა და ბრძოლის ამ ეპიზოდს უფრო ეპიკურს ხდიდა. ჯონათანი ართურის ზევით მოექცა და მთელი ძალით მუშტი პირდაპირ სახეში უთავაზა. შენ დაანგრიე ჩვენი ოჯახი, შენს გამო ყველაფერი დავკარგე. გაყვიროდა ჯონათანი და ძმას გამეტებით ურტყამდა. კიდევ ერთხელ გაიელვა და მან ართურის ბოროტ საზარელ თვალებს მოჰკრა თვალი. თითქოს მას ეს ყველაფერი სიამოვნებდა. ჯონათანმა მუშტი მოუქნია და მოულოდნელად ართურმა პატარა ჯიბის დანა პირდაპირ მაჯაში გაუყარა. ალბათ საწვიმრის ჯიბეში იპოვა. გაისმა არა ამ ქვეყნიური ხრიალი. მასში იგრძნობოდა ტკივილი. ოღონდ ტკივილი არა იმის გამო, რომ ჯონათანს ჭრილობას ტკიოდა. ტკივილი იმის გააზრებისა, რომ შეიძლებოდა ართური მიმალულიყო. უკვე საკმაოდ ახლოს ისმოდა პოლიციის სირენების ხმა. საშინლად წვიმდა. სუსტად მაშინ, როგორც იმ ღამეს. ართური ფეხზე წამოდგა. სახე სულ გასესხლიანებული ჰქონდა. ჯონათანი კი ტალახში იჯდა, ხელი საშინლად ტკიოდა, მაგრამ ეს არ ანაღლებდა. არ უნდა დაეშვა, რომ მისი ძმა გაქცეულიყო. შენ მონსტრი ხარ, შენ არ ხარ სიცოცხლის ღირსი. დაიყვირა ჯონათანმა და დანა მაჯიდან გამოიძრო. ჭრილობიდან სისხლი ნაკადით მოედინებოდა. ძალღონე მოიკრიბა და ართურისკენ გაიქცა. ართურმა კი ის ათულა დაიცილა და ისევ ტალახში დააგდო. ნუ თუ შენ გონია, რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია აგვიქნები თუ საგიშეთში, ეს უკვე სულ ერთია. ამას შევეგუე. მე აქ სხვა რამისთვის დაუბრუნდი, რათა დავასრულო ის საქმე, რაც წამოვიწყე. ამოვწყვიტო ჩემი დაწყევლილი ოჯახი. შენ შემდეგ ჩემს რძალსაც მოვინახულებ. ჩაიცინა ბოროტად ართურმა. ჯონათანისთვის ეს ბოლო წვეთი იყო. ფეხზე წამოდგა და პირდაპირ წელში შეახტა. ორი მამაკაცი ისევ დაგორდა მთის ტალახიან ფერდობზე და უკვე თითქმის სასაფლაოს შესასვლელთან შეჩერდნენ. პოლიციის სირენების ხმა კიდევ უფრო ახლოდან ისმოდა. თითქოს ერთი მოსახლე ვიღა აშორებდათ. ჯონათანი ისევ ზევიდან მოექცა. დანა ხელში აღარ ეჭირა. ალბათ დაკარგა, როცა ფერდობზე მოგორავდა, მაგრამ ეს ეხლა სულ ერთი იყო. ართურს შიშველი ხელებითაც მიახრჩობდა, თუ სხვა გზა არ იქნებოდა. ჯონათანი გამეტებით ურტყამდა ართურს, მას კი წამოდგომა აღარ შეეძლო. ძალა გამოელია და ტალახში იწვა.
უფროსი ძმა ფეხზე წამოდგა. ამ დროს მოსახლეში პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟი გამოჩნდა. ხვდებოდა, რომ თუ ის ართურს ცოცხალი ჩააბარებდა, ის ისევ შეძლებდა გაქცევას, ისევ მოინახულებდა ძმას და მაშინ შეიძლება ყველაფერი გაცილებით ცუდად დასრულებულიყო. გაახსენდა სარა, გაახსენდა მისი მომავალი ვაჟი, ძალა მოიკრიბა და მტკივარე მაჩის მიუხედავად უზარმაზარი ლოდი აიღო ხელში და ართურს დახედა. შემომხედე, მე ბოლო ვარ, რასაც დაინახავ. არ გაინძრე, დააგდე ქვა. გაისმა ამ დროს უცხო ადამიანის ხმა. ჯონათანმა კარისკენ გაეხედა. პოლიცია უკვე მოსულიყო და რამდენიმე თანამშრომელი იარაღს პირდაპირ ჯონათანს უმიზნებდა. დააგდე იარაღი ართურ. როგორც ჩანს, სამართალდამცავებს ჯონათანი ართური ეგონათ. კარგად დაფიქრდა, გონებაში ისევ სარას ხიმილი უტრიალებდა. ძალღონე მოიკრიბა და უზარმაზარი ლოდით ართურს თავი გაუსრისა. ტალახს გაერია სისხლი. ამ დროს კიდევ ერთხელ გაიელვა და რამდენიმე ტყვია გავარდა ერთდროულად. ჯონათანი ჯერ მუხლებზე დაეცა, შემდეგ კი ზურგით ტალახში დავარდა. სუნთქვა ძალიან უჭირდა. გრძნობდა, რომ აქ დამთავრდა მისი ცხოვრება, თუმცა მშვიდად იყო. არაფერზე ნერვიულობდა. სარა და პატარა უსაფრთხოდ იქნებოდნენ. მან შეაჩერა ართური, ამჯერად სამუდამოდ. სუნთქვა ძალიან უჭირდა, უკვე ფიქრიც უჭირდა. სხვადასხვა ფიქრები ტრიალებდა თავში და არ შეეძლო აერჩია ან გამოეყო რომელიმე მათგანი. თითქოს ცურავდა. ხვდებოდა, რომ ეს იყო სიკვდილი. ამ დროს მასთან ახალგაზრდა პოლიციელი მოვარდა. ხელი უკანკალებდა. როგორც ჩანს, ახალბედა იყო. ოფიცერო, ეს ართური არ არის, ჩვენ მისი ძმა მოვკალით. ეს იყო ბოლო, რაც გაიგონა ჯონათანმა. თვალები დახუჭა და ირგვლივ უკუნითი სიბნელე ჩამოწვა.